ჩვენ დღეს ვისაუბრებთ პროექტზე. ანუ რა არის პროექტი და რა ნიშნები აქვს მას. დასაწყისისთვის მე მინდა მოგიყვანოთ შემდეგი მაგალითი. როდესაც 2612 წელს ჩვენს წელს აღრიცხვამდე გარდაიცვალა ეგვიპტეს ფარაონი ქეოფსი, ის გაასვენეს პირამიდაში, გიზაში. ამ პირამიდის მშენებლობა დაიწყო ქეოფსის მართველობის დროს და გრძელდებოდა 20 წელიწადი. პირამიდა შედგება 2 მილიონისგან ქვის ბლოკისგან. თითოეული ბლოკის წონა არის 2.5 ტონა. პირამიდის სიმაღლე 146 მეტრი და პირამიდის გვერდის სიგრძე 280 მეტრი. ეს იყო გრანდიოზული პროექტი ისტორიაში. ესეთი მაგალითები ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ ბევრი. ეს შეიძლება იყოს როდოსის კოლოსი, ეს შეიძლება იყოს კოლიზეუმი რომში, ეს შეიძლება იყოს იმპერატორების სასახლეები, ტაძრები ინდოეთში და სხვა საოცრებები. მაგრამ ესეთი პროექტები იყო ძალიან იშვიათი. დღეს ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. ანუ სიტუაცია შეიცვალა. პროექტი გახდა ჩვეულებრივი მოვლენა და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი. პროექტების საშუალებით ჩვენ ვაძლევთ ჩვენ ცხოვრებას გარკვეულ მიმართულებას. პროექტი გულისხმობს სამუშაოს, გარკვეულ ქმედებებს იმისთვის, რომ მივაღწიოთ რაღაც გარკვეული შედეგები. მაგრამ იმისთვის, რომ პროექტი იყოს წარმატებული, ჩვენ აუცილებლად უნდა კარგად გავააზროთ მისი მართვა და ეს იქნება იმის გარანტია, რომ ჩვენ მივაღწევთ საბოლოო მიზანს. რადგან სიტყვა პროექტის უკან. განვიხილოთ მაგალითი. თეატრს აპირებს სპექტაკლის დადგმას, ვთქვათ ჰამლეტს. მეორე თეატრში ეს სპექტაკლი არის რეპერტუარის ნაწილი. პირველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საქმე ტექსტთან მუშაობაზე, როლების განაწილებაზე, კოსტუმების შექმნაზე, დეკორაციებზე, ხასიათების ინტერპრეტაციებზე, რეპეტიციებზე. მეორე შემთხვევაში კი ეს ყველაფერი უკვე არსებობს. არსებობს დასი, სახიობებს, ისინი იციან ტექსტები და თავისი როლები, არსებობს კოსტუმები და არსებობს დეკორაციები. პირველ შემთხვევაში ეს არის პროექტი, რომელიც სრულდება პრემიერით. მეორე შემთხვევაში ეს არის პროცესი, რადგან ეს სპექტაკლი უკვე არის რეპერტუარში და პერიოდულად მას აჩვენებენ მაყურებელს. ავიღოთ სხვა მაგალითი. ახალი მარკის ავტომობილის გამოშვება. სანამ ავტომობილი მუშავდება, კომპლექტდება, სანამ გადის შემოწმებას და საბოლოოდ ეწყობა, ეს არის პროექტი და ამ პროექტის რეზულტატი არის ამ მოდელის პირველი მოდელის გამოშვება. როდესაც ეს პირველი მოდელი არის უკვე გამოშვებული და გადადის სერიულ წარმოებაში, ეს უკვე არის პროცესი. მაშასე, რა განსხვავება არის პროცესის და პროექტის შორის? პროცესა აქვს ციკლური ხასიათი, გამეორებადი ხასიათი და არ არის განსაზღვრული დროში. პროექტი კი არის განსაზღვრული დროში, მას აქვს დასაწყისი და დასასრული. მაშასე, მოდით ამ ეტაპზე ვეცადოთ განსაზღვროთ რა არის
პროექტი. პროექტი ეს არის დროებითი სამუშაოები მიმართული უნიკალური პროდუქტების მომსახურეობის შექმნაზე. კი, სპექტაკლის სიტუაციაში ჩვენ ვქნით უნიკალურ პროდუქტს, სპექტაკლს. ავტომობილის სიტუაციაში ჩვენ ვქნით უნიკალურ პროდუქტს, ახალ მოდელს ავტომობილის. ორივე მაგალითში ეს არის, რა თქმა უნდა, დროებითი სამუშაოები. ეხლა განვიხილოთ პროექტის ნიშნები. პროექტის ნიშნები ეს არის კონკრეტული მიზნების მიღწევა, კოორდინირებული ქმედებების შესრულება, დროში განსაზღვრულობა, სპეციფიურობა და უნიკალურობა. პროექტი ერთდროულად არის პროცესიც და რეზულტატიც. ასევე მას ახასიათებს ეფექტურობა და ეკონომიურობა. კონკრეტული მიზნების მიღწევა. რა თქმა უნდა, ყოველ პროექტს აქვს კონკრეტული მიზანი და ეს მიზანი არის ორიგინალური. ამიტომაც პროექტები ატარებენ ერთჯერად ხასიათს. პროექტს აქვს მთავარი, ანუ ძირითადი მიზანი და ასევე მეორეხარისხოვანი მიზნები. ჩვენ მაგალითებში სპექტაკლი, ანუ პრემიერის გამოშვება, ეს არის ძირითადი მთავარი მიზანი. ახალი ავტომობილის გამოშვება, ეს არის ისევ ძირითადი მთავარი მიზანი. ამ ძირითადი მიზნების საფუძველზე ყალიბდება მეორეხარისხოვანი მიზნები, რომლებიც განსაზღვრავენ კონკრეტულ ამოცანებს, რომელიც უნდა შევასრულოთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ მთავარ მიზანს. მენეჯერის მთავარი მიზანია და მთავარი ამოცანაა სწორად გააკეთოს მიზნების კლასიფიკაცია, ანუ მთავარი მიზნისაგან მეორეხარისხოვანი მიზნების საშუალებით კონკრეტულ ამოცანებამდე. გამიხილოთ მაგალითი. ვთქვათ, ჩვენი მთავარი მიზანია, ანუ ძირითადი მიზანი, ფესტივალის ორგანიზება. რა არის ამისთვის საჭირო? პირველ რიგში, ამისთვის საჭიროა ინფორმაციის შედგენა, შეგროვება და დაგზავნა. ეს არის მეორეხარისხოვანი მიზნები, რომლებიც გამოდიან ძირითად მიზნიდან, ფესტივალის ორგანიზაციიდან. აქედან გამომდინარე უკვე მეორეხარისხობრივი მიზნების საფუძველზე ჩვენ უნდა განსაზღვროთ ამოცანები, როგორ განვახორციელოთ ეს მეორე ხარისხოვანი მიზნები. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება გარკვეული საინფორმაციო წყაროები, დაგჭირდება ფოსტა, ტელეფონი, ელფოსტა, რომ დავაგზავნოთ ეს ინფორმაცია. ეს უკვე არის კონკრეტული ამოცანები. ქმედებების კოორდინირებული შესრულება. ნებისმიერი პროექტი წარმოადგენს სისტემას. ამ პროექტზე მუშაობს ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ პროექტის გუნდს. ამ ჯგუფის, ამ ადამიანების შეთანხმებული საქმიანობის და შრომის განაწილების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ მიზანი და განვახორციელოთ პროექტის რეალიზაცია. აქ ჩვენ შეგვიძლია დავუბრუნდეთ მინცბერგის 10 როლს, სადაც არის ჩამოთვლილი 10 ვარიანტი პასუხისმგებლობის და ვალდებულებების მენეჯერებისათვის. ამის საფუძველზე უკვე ნაწილდება შრომა პროექტის მსვლელობის
დროს ნაწილდება გარკვეული სამუშაოები. თუ საპროექტო ჯგუფი ან გუნდი არის პატარა, ვთქვათ შეადგენს 3-4 ადამიანს, მაშინ ეს 10 როლი ნაწილდება ან 3-4 ადამიანზე. ანუ ერთი წევრი შეიძლება შეითავსოს რამოდენიმე მენეჯერის როლი. პროექტი ამავე დროს არის განსაზღვრული დროში. ანუ ნებისმიერ პროექტს აქვს თავისი დასაწყისი და აქვს თავისი დასასრული. მაგალითად, ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ სპექტაკლის პრემიერა უნდა იყოს გამოშვებული 6 თვეში, ან ავტომობილის ახალი მოდელი შემუშავებული და გამოშვებული 1 წელიწადში. პროექტის რეალიზაციისთვის იქმნება გეგმა, სადაც არის გაწერილი ყველა შესასრულებელი სამუშაო და გაწერილია ეს სამუშაოები დროში. ასევე არის მითითებული აღნიშნული ამ სამუშაოების თანმიმდევრობა. ამასთან პარალელურად აქ არის აღნიშნული, ვინ არის პასუხისმგებელი ამა თუ იმ დავალების შესრულებაზე. ამის ყველაფრისთვის ჩვენ ვიყენებთ ბარტის ან განტის სქემებს. რას გულისხმობენ ეს სქემები? ამ სქემებში არის თანმიმდევრულად ჩამოთვლილი ყველა შესასრულებელი სამუშაო პროექტისათვის. პარალელურად ყოველი სამუშაოს ან დავალების გასწვრივ წერია, რა დროის პერიოდში უნდა შესრულდეს ეს სამუშაო. და ასევე მითითებულია, ვინ არის პასუხისმგებელი ამ სამუშაოს შესრულებაზე. თუ სამუშაო არ არის შესრულებული დროულად, ეს არღვევს პროექტის გეგმის შესრულებას და ამიტომ უნდა მიღებულ იქნას შესაბამისი ღონისძიებები. ანუ ის პრობლემა, რომელიც ჩნდება, უნდა იყოს გადაწყვეტილი. კიდევ ერთ-ერთი ნიშანია პროექტის სპეციფიურობა და უნიკალურობა. არ არსებობს ორი ერთნაირი პროექტი. თითოეული პროექტი იმის და მიუხედავად რა არის მისი რეზულტატი, არის განუმეორებელი. მაგალითად, თუ ჩვენ ავიღებთ საშემსრულებლო ხელოვნებას, ერთი და იგივე ნაწარმოების, მუსიკალური ნაწარმოების შესრულება, მაგალითად ბეთჰოვენის აპასიონატის სხვადასხვა შემსრულებლებით, არის უნიკალური, რადგან თითოეულ მათგანს აქვთ თავისი ხედვა ამ ნაწარმოებზე, აქვთ თავისი ტრაქტოვკა ამ ნაწარმოებზე, აქვთ თავისი ფილოსოფია ამ ნაწარმოების მიმართ. განვიხილოთ გალერეები. გალერეების ძირითადი მიზანია გამოფენების მოწყობა, მაგრამ ეს გამოფენები შეიძლება განსხვავდებოდეს ჟანრობრივად, შეიძლება განსხვავდებოდეს იმით, როგორ ითვისებენ გამოფენის დროს იმ სივრცეს, სადაც ტარდება ეს გამოფენა, იმ დროს, როდესაც ტარდება ეს გამოფენა და ბევრი სხვა. მინდა მოვიყვანო ერთი მაგალითი. ამსტერდამში არსებობს გალერეა, რომელიც მუშაობს ღამის პერიოდში. ანუ საღამოს, თქვათ, 8 საათიდან დილის 8 საათამდე. ეს არის უნიკალური შემთხვევა და გამოწვეულია ეს უნიკალური პროექტი იმით, რომ თქვათ, დღის განმავლობაში ადამიანები არიან დაკავებულნი სხვა საქმეებით და საღამოს უკვე მათ აქვთ თავისუფალი დრო და შეუძლიან მივიდნენ და ნახონ ის გალერეა. თან ამსტერდამი ითვლება ტურისტულ ქალაქად და გასართობ ვარიანტში ღამე ნებისმიერ ტურისტს შეუძლია შევიდეს ამ გალერეაში და
ნახოს იქ გამოფენილი ხელოვნების ნიმუშები. ასევე ამ გალერეას აქვს, რა თქმა უნდა, საგანმანათლებლო ფუნქცია, იმიტომ რომ იქ პერიოდულად იცვლება ექსპოზიციები და ამის და მიხედვით უკვე იცვლება თვითონ პროექტები. მეორე მაგალითი, ეს არის ამსტერდამის შიფჰოლის გალერეა. ეს გალერეა მოწყობილია ცნობილი ამსტერდამის მუზეუმის მიერ, რაიხს მუზეუმის. ეს არის პატარა სივრცე, სადაც პერიოდულად იცვლება ექსპოზიცია, ანუ რაიხს მუზეუმიდან ხელოვნების ნიმუშები იფენება აი ამ პატარა სივრცეში. იქ შეიძლება იყოს 10, 12 ნამუშევარი. მაგრამ რით არის უნიკალური და სპეციფიური ეს პროექტი? იმით, რომ იმ დროს, როდესაც მგზავრს აქვს თავისუფალი დრო, მას შეუძლია შევიდეს აი ამ, თქვათ, გალერეაში და იხილოს რაიხს მუზეუმის ნიმუშები. თუ ეს არის ტრანზიტული მგზავრი, რა თქმა უნდა, და არ არის ნამყოფი ამსტერდამში, ამ გალერეის ნახვის მერე მას უჩნდება სურვილი ჩამოვიდეს ამსტერდამში, შევიდეს რაიხს მუზეუმში და ნახოს იქ გამოფენილი კოლექციები. ასევე ესეთი ტიპის პროექტებს აქვს დიდი საგანმანათლებლო მნიშვნელობა. პროექტი, როგორც პროცესი და რეზულტატი. ყველა პროექტი სრულდება გარკვეული რეზულტატით. ეს შეიძლება იყოს სპექტაკლის პრემიერა, ეს შეიძლება იყოს გამოფენა ხელოვნების ნიმუშების, ეს შეიძლება იყოს საგანმანათლებლო პროგრამები. განვიხილოთ მაგალითი. ვთქვათ, ჩვენ გვინდა დავდგათ სპექტაკლი. მაგრამ აი ესეთი პროექტია სპექტაკლის დადგმა. მაგრამ ეს პროექტი, ჩვენ გვინდა რომ ეს პროექტი იყოს საერთაშორისო. ამისთვის ჩვენ ვიწვევთ, ვთქვათ, რეჟისორს ერთ ქვეყნიდან, მსახიობებს სხვადასხვა ქვეყნებიდან, დიზაინერებს, კოსტუმების დიზაინერებს, სცენის დიზაინერებს სხვადასხვა ქვეყნებიდან და იქნება ესეთი ინტერნაციონალური ჯგუფი. ამ შემთხვევაში პროცესი მდგომარეობს იმაში, რომ ეს ხალხი ყველა რაღაც გარკვეული პერიოდის დროს მუშაობს ერთად, ურთიერთობენ, იზიარებენ გამოცდილებას. და ამ უკვე პროექტის რეზულტატი ეს იქნება ის წარმოდგენა, ანუ სპექტაკლი, რომელზედაც ისინი მუშაობდნენ. და ბოლოს, პროექტის ეფექტურობა და ეკონომიურობა. რა თქმა უნდა, ყველა პროექტი დამოკიდებულია გარკვეულ სახსრებზე და გარკვეულ დროზე. ამიტომაც ის უნდა იყოს ეფექტური და ეკონომიური. ანუ ჩვენ უნდა მივაღწიოთ მიზნებს მოკლე ვადაში. ანუ გავაკეთოთ დროის ეკონომია და სწორედ განსაზღვროთ ჩვენი ფინანსური შესაძლებლობები. ასევე აქ გარკვეულ როლს თამაშობს თანამშრომლების, ანუ პროექტის გუნდის ეფექტური მუშაობა პროექტის მიზნების მიღწევისთვის. მაშასე ზემოთ ჩამოთვლილი პროექტის ძირითადი პროექტის ნიშნები დამახასიათებელია ყველა პროექტისთვის და ისინი არ არიან დამოკიდებულები პროექტის ზომაზე, პროექტის ვადებზე და პროექტის ხარჯებზე. ამ პროექტის ხუთი ნიშნის გამოყენებით ჩვენ შეგვიძლია უფრო ზუსტად და უფრო ვრცლად
განსაზღვროთ რა არის პროექტი. Პროექტი ეს არის ურთიერთდამოკიდებული ღონისძიებების თანმიმდევრობა, რომელიც ხორციელდება ადამიანთა გარკვეული ჯგუფით შეზღუდული დროის პერიოდში და მიმართულია განუმეორებელი და ამავე დროს განსაზღვრული შედეგის მიღწევაზე. ჩვენ შეგვიძლია გავამარტივოთ ეს განსაზღვრება და ვთქვათ, რომ პროექტი არის განზრახული შედეგების მიღწევის საშუალება.